მაგრამ მე მინდა დღეს ორიოდე სიტყვით გითხრათ ქრისტეს შობასთან დაკავშირებით. Ის ნაცნობი თუ უცნობი თუ სტერეოტიპული დამოკიდებულებები, რომელიც არსებობს ქრისტიანულ სამყაროში, რომლებმაც წარმოშვა არაერთგვაროვანი დამოკიდებულება სხვადასხვა ქრისტიანულ მიმდინარეობებში და მინდა უბრალოდ ამაზე სწორი და სწორი ინფორმაცია გადმოგცეთ. პირველ რიგში, ვინ იყო მოგვები? რამდენი იყო მოგვები? Ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ მოგვები იყო წარმართები, ვარსკვლავთ მრიცხველები, ასტროლოგები, ზოგს ასტრონომები, ნუ ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ჩემო კარგებო, თუ თქვენ ბიბლიას სწავლობთ და ბიბლია იცით, თქვენ უნდა ხვდებოდეთ, რომ ღმერთი ინსტრუმენტად არასდროს არ იყენებს სატანის მსახურებს, სატანის მიმდევრებს, ეშმაკის მიმდევრებს. არასდროს ღმერთი ესეთ ადამიანებს არ იყენებს ბიბლიაში. ჩვენ ხედავთ, რომ ბიბლიაში ღმერთი კონკრეტულად იყენებს ადამიანს, ვინც იცნობს ღმერთს. ამას გვეუბნება მთელი წერილი, მთელი ებრაული ისტორია. თუ ჩვენ დაუშვებთ იმ ფაქტს და ვარაუდს, რომ მოგვები იყვნენ ასტროლოგები, ანუ ასტროლოგიას ემსახურებოდნენ და ასტროლოგებით მეთოდებით გამოიკვლიეს, მაგიური მეთოდებით გამოიკვლიეს იესო ქრისტეს დაბადების თარიღი და მოვიდნენ, ეს არის ერთი დიდი სიცრუე. რადგანაც ღმერთი ამ მეთოდებს არ იყენებს არასოდეს. პრობლემა არის იმაში, რომ ჩვენ სიტყვა, რომელიც იქ არის მოგვებში გამოყენებული, მაგოს გვესმის თანამედროვე ინტერპრეტაცია. თანამედროვე ინტერპრეტაციაში ამ სიტყვა მაგომ მოდის სიტყვა მაგია და შეიძინა ცუდი კონტექსტი და მაგია დაკავშირებულია ჯადოქრობასთან, სულებთან, სულების გამოძახებებთან და მისნებთან. მაგრამ თავდაპირველად ეს სიტყვა, ეს რომელი სიტყვაც არის გამოყენებული მათეს სახარებაში, მაგოს, ამას ესეთი დატვირთვა არ ქონდა. მაგოს ჩვენ ვიცით, რომ პირველად ბიბლიაში არის ნახსენები დანიელის წიგნში და დანიელ წინასწარ მეტყველს ეწოდებოდა მაგოს. მაგოს ნიშნავს ბრძენი ადამიანი. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ისევე ბიბლიურ კონტექსტს, ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ბიბლიურ კონტექსტს არ ავცეთ. ბიბლია ვის უწოდებს ბრძენ ადამიანს და სიბზნეს? იგავი სოლომონში წერია: სიბზნის დასაწყისი უფლის მოშიშობაა. ანუ ფაქტიურად მოგვები, რომლებიც არიან, ისინი არიან უფლის მოშიში ხალხი, ცხოვრები ბაბილონში. და ეს უნდა გვესმოდეს, რატომ აინდამაინც ბაბილონში ცხოვრობ, რატომ აინდამაინც ბაბილონიდან მოვიდა ეს ხალხი? ხო შეიძლება მოსულიყო რომიდან, ხო შეიძლება მოსულიყო ეგვიპტიდან, არა, მოვიდნენ ისინი ბაბილონიდან. აქ გვეხმარება უკვე ჩვენ ისტორიული კონტექსტის ცოდნა, რომელიც ასევე ბიბლიიდან გამომდინარეობს. თქვენ იცით, რომ ისრაელის დაცემის შემდეგ, როდესაც ისრაელი გაიყო ორ სამეფოდ, ისრაელის სამეფო დაიპყრო ბაბილონმა და ბაბილონში მოხდა გადასახლება. აი ეს პირველ გადასახლებაში მოექცა ეს დანიელ წინასწარ მეტყველი და ზუსტად დანიელ წინასწარ მეტყველის დროს გაჩენილი ებრაული დიასპორა, რომელიც ცხოვრობდა 70 წლის მანძილზე და სხვადასხვა დანიელს უწერია 70 წლის მერე, რომ დაბრუნდებოდა ისრაელი და აღადგენდა თავის მიწას და სახელმწიფოს, ზუსტად ჩვენ ვიცით, რომ ნეემიას და ეზრას დროს, როდესაც მოხდა დაბრუნება ისრაელის, მოხდა ძალიან მცირე რაოდენობის ისრაელის, დაახლოებით 100,000 კაცი დაბრუნდა. ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა ბაბილონში, ებრაელი ადამიანი დარჩა ბაბილონში. ქონდა გესმოთ, რომ ებრაელებს, სადაც ცხოვრობენ ებრაელებს, ყოველთვის ქონდა თავიანთი სინაგოგები, თავიანთი სასწავლებლები. ისინი ყოველთვის ცდილობდნენ შეკრული თემად ეცხოვრათ, ერთ თემად, ერთ ოჯახად. და ასეც არის დიასპორაში განთავსებული, სადაც ებრაელები ცხოვრობენ, ისინი ყოველთვის ცდილობდნენ ერთად დასახლებულიყვნენ. ამ ერთ დასახლებაში იყო თავიანთი სკოლები, ქონდა თავიანთი სასწავლებლები, ქონდა თავიანთი
salutsavi sinagogats tavianti kunda tavianti ubani kunda tavianti savacho ce qualaferi kunda taviant ubanshi taviant adgize sadats isini mozar imashobode moqvatseobde akedan gaomden ro babiloneli es vinci qo es mogvebi es iqo isgive babiloneli ebraelebi vinc tsminda tserili itsoden Varsclavis gamoqveno, saidan itsoden Varsclavi Babilonelma, saidan itsoden dro Varsclavis gamochena, gamochseboda Judeashi mepe daibadeboda. Saidan itsoroda Zoroastrizmis mimdeo aras, ai satanisturi kultis mimdeo aras, Zoroastrizmis aras, suta satanisturi tsarmartuli kultis mimdeo aras, ro sadghats Varsclavi gamochsa da is turme Judees mepe daibada. Hatkma unda ara es kho absurdia es iqo ebraelma imitro im ebraelma itsoda ritsta tsingshi natsenasamatskoli balamis sinasamatskoli romelis amoso aghmovatsen iakobis varsklavs da es sinasamatskoleba matma itsode da isini itsoden ro es sinasamatskoleba mesis varsklavia da rotsa gamochta es varsklavi dainakhes da tsamoviden მეორე მითი რომელიც თითქოს და ამ მოგვებთან დაკავშირებით ჩვენ ხვდება თითქოს ეს არის იყო 3 5 და კიდევ რამოდენიმე 3 იქიდან გამომდინარეობს რომ ბიბლიური ლოგიკიდან გამომდინარეობს რომ აი მათე სახარები ვავიღოთ ჩვენ ხედავთ რომ 3 საჩუქარი მიუტანეს იესო ქრისტეს ოქროს გუნდრუკი და მირა და აქედან სულად ლოგიკური ვარაუდი არის რომ 3 ის იყო მოკლე მაგრამ ეს ასე არა ჩემო კარგებო თქვენ უნდა გესმოდეთ უდაბნოს გზა ბაბილონიდან იერუსალიმამდე ა ისრაელებამდე არისო იოლი გზა და 3 კაცი ნამდვილად არ წამოვიდო და სამგზავრო ამხელა გზაზე როდესაც სავაჭო ქარავანები მიდიოდა ისინი ათასობით მიდიოდა ხალხი მაგ მომენტში დაახლოებით სუმცირე 200-300 კაცი უნდა წამოსულიყო რომ გზაზე მათ ყაჩაღები არ შეხვედრილიყო არ დაეყაჩაღებინათ და არაფერი არ წაერთვათ. ამიტომ დაახლოებით სუმცირე რო ვამბობთ ისტორიული კონტექსტი რო ავიღოთ მოგვებს თან შეიძლება ახლდათ მათ თანხლები პირები დაახლოებით 200-300 კაცი ეს მინიმუმს ვამბობ, შეიძლება მაქსიმუმიც იყოს, იმიტომ რომ დაზუსტებით ეს ინფორმაცია არ ვიცით, მაგრამ ვიცით დაზუსტებით, რომ მოგვები 3 და 4 კაცი მარტო არ მგზავრობდა უდაბნოში, ხელა უდაბნოს, რადგანაც ეს შეუძლებელი იყო ფაქტიურად. მითი რომ წამოვიდა 5 მოგვის შესახებ, ეს გვიანდელი ტრადიცია და გვიანდელ ქრისტიანულ ტრადიციაში დაარსდა. მაშასე ჩვენ მე განვიხილეთ მოგვების შესახებ, გითხარით რომ ისინი არ იყვნენ ასტროლოგები, ისინი არ იყვნენ ასტრონომები და როდესაც ბიბლია უწოდებს მათ მოგვებს, მათ იყენებს ამ ბერძნულ სიტყვას მაგოს და ჩვენ უნდა გვეცნოს რომ მათ სახარება განკუთვნილი არის ებრაელი ხალხის მიმართ. ებრაელმა ხალხმა სიტყვა მაგოს მნიშვნელობა ძალიან კარგად იცოდა, რადგანაც მათმა იცოდნენ დანიელის წიგნი, რომელიც მათ ჰქონდათ ნასწავლი სინაგოგებში და სინაგოგებში ყოველ შაბათს საერთო ღვთისმსახურება, მაგრამ შემდეგ ორ შაბათს და ოთხ შაბათს საერთო სასწავლებელია და სწავლობენ იქ იმას, საღამოობით სწავლობენ სიტყვას. და იქიდან იცოდნენ რომ დანიელს ბიბლია უწოდებს სიტყვა მაგოს, ანუ ბრძენს. და ისევე ბიბლიის კონტექსტიდან გამომდინარე, ბრძენი ნიშნავს ადამიანს, რომელიც არის უფლის მოშიში. რადგანაც სოლომონის იგავი გვეუბნება, რომ უფლის სიბზნის დასაწყისი, უფლის შიში სიბზნის დასაწყისია. ხვდებით როგორ პარალელურად როგორ არიან ერთმანეთთან ესენი დაკავშირებული და ეს რაღაცები არ უნდა დაგვავიწყოს ჩვენ. თუ ჩვენ როდესაც ჩვენ არ გვაქვს ბიბლიასთან შეხება, ჩვენ ძალიან ადვილად ვიჯერებთ ადამიანების ზოგიერთების ნათქვამს, ტელევიზორში ვიღაცა ექსპერტს მოიყვანებენ და იტყვიან და ასე და ასე ამან თქვა, იმან თქვა. არ დაუჯეროთ ხალხო, თუ
ადამიანი როდესაც შეცდომაში რომ არ შეგიყვანოთ, ამისათვის საჭიროა თქვენ ბიბლია უნდა იცოდეთ კარგად და ბიბლიური კონტექსტი. როცა ეს თქვენ იცით, ძალიან მარტივად უკვე გაარჩევთ სიყალბესა და ჭეშმარიტებას შორის. ერთ-ერთი ძალიან ცნობილი პიროვნება იყო FBS სააგენტოში მუშაობდა გაყალბების დეპარტამენტში და მას კითხეს, როგორ შეგიძლიაო შენო ესე ერთი ხელი შეხები თუ ყალბი ფულები გაარჩიო და ამდენი ყალბი ფული როგორ ხვდებიო, საიდან იცი ამდენი ყალბი? არა, მე ამდენი ყალბი, ბევრი ყალბი ფული არ ვიციო, მე უბრალოდ ვიცი ორიგინალი როგორია, კარგად. ასე, როცა ჩვენ ბიბლია ვიცით კარგად, თანაჩენ იმ სიყალბეებს ადვილად ხვდებით, იმიტომ რომ ის ეწინააღმდეგება იმ ბიბლიას, რომელიც ჩვენ გვეუბნება.